ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როცა ჩვენ ვიხილეთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე არის უზრდელი, თანამდებობისთვის შეუფერებელი. სამწუხაროდ ეს არის ქართული პოლიტიკის შარიკოვი, პერსონაჟი ბულგაკოვის ნაწარმოებიდან, რომელიც გარკვეული ვითარების გამო ხვდება თანამდებობაზე და შეურაცხყოფას აყენებს ყველას. ამის შესახებ ჟურნალისტებთან საუბრისას პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა ანა დოლიძემ განაცხადა. მისი თქმით, ქართული საზოგადოება შესაბამის ადგილს მიუჩენს მსგავს საქციელს. საარჩევნო კოდექსსა და თვითმმართველობის შესახებ კოდექსთან დაკავშირებით პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების განხილვას პარლამენტის რიგ გარეშე პლენარულ სხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძესა და პრეზიდენტის საპარლამენტო მდივან ანა დოლიძეს შორის გამათი მოყვა. ეს პირველი შემთხვევა არ იყო, როდესაც ვიხილეთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე არის უზრდელი, თანამდებობისთვის შეუფერებელი. სამწუხაროდ ეს არის ქართული პოლიტიკის შარიკოვი. უფრო უარესი შარიკოვი პერსონაჟია ბულგაკოვი, რომელიც გარკვეული ვითარების გამო მოხვდება თანამდებობაზე და შემდეგ შეურაცხყოფას აყენებს გარშემო ყველას. სამწუხაროდ ის ასევე შეურაცხყოფას აყენებს 10,000-ობით საჯარო მოსამსახურეს, რომელიც სახელმწიფო სამსახურში მუშაობს, რადგან უდიერად მოიხსენიებს მოსამსახურეებს და ფიქრობს, რომ ეს არის აკვარიუმში მოთავსებული თევზები, რომელსაც ხმის აღების უფლება არ აქვს.